Sami Okros da Otri Brinjaus medaliam shedegit dasrules Goris Nugzar Shirelis sakhelobis chidaobis skolis sportsmenebma Kharkovshi. Jabukta shoris gamartuli shejibri tavisupali stilit chidaobashi. Georgi Romelashvili Saba Ghambashidze da Goga Otinashvili turniris gamarjobulebi gaxdnen da shin Okros medlebit dabrundnen, rats shekhveba Lasha Gogadzes, Zurab Kekelashvilis, Zurab Abalaksa da Nikolos Maisuradzes, isini brinjaus medlebs daeobnen. Turnirii 19-22 ianuarie chatarda. Am etapze sportmeni bi aktivura demzadebian sakartvelos chabukta chempionatistvis, romelis mimdinare tsvelis 3-5 aprils gorshi gaimarteba. Ucrainis khalak Kharkovshi chatarda shejibreba, sadats chven sakartvelos naklema miuvet monatsileoba. Ეს ამ შეჯიბრს ნორმალურად შევაფასებდით, ნამდვილად კარგი შეჯიბრი იყო, შემდგომში საქართველოს ჩემპიონატისთვის მომზადებით, რა თქმა უნდა, გასვლითი ტურნირი დიდი გამოცდილება იყო და მომავალშიც ნახოთ როგორ შედეგებს გავაკეთებ ჩვენ გოლის დარბაზს. უკრაინაში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი, სადაც საქართველოს ნაკრებმა მიიღო მონაწილეობა. Ვფიქრობ, კარგი შედეგი ვაჩვენეთ, 10 წონიდან შევძელით და 5-ში გამარჯვება მოიპოვეთ. Პირადად მე დავიკავე პირველი ადგილი 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში და სამწუხაროდ დავმარცხდით გუნდურის ფინალში უკრაინასთან 6-4 ანგარიშით. წინ საქართველოს ჩემპიონატია, რა თქმა უნდა, ბიჭები ემზადებით იმისთვის, რომ კიდევ ერთ წარმატებას მივახციოთ საქართველოს ჩემპიონატზე. საერთაშორისო ტურნირი უკრაინაში, ქალაქ ხარკოვში, მიიღო მონაწილეობა საქართველოს ნაკრებმა და 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვიასპარეზე. დაუმარცხდი ნახევარფინალში, მოიპოვე ბრინჯაოს მედალი და წინ მიზნები დიდი გვაქვს. Იყო სავარაუდოდ რაღაც დალაკლისები. Რამ შემიშალა ეს ვარაუდზე? შეზდომება შემიშალა ხელი. Რა ვიცი, რა წინ გამოვასწორებ შეზდომებს. ხარკოვში მიყოფებოდით. Იქ იყვნენ უკვე წარდგენილი ისეთი სპორტსმენები, რომლებმაც წარმატებას მიაღწიეს ბერიაშვილის ტურნირზე, ანუ საპრიზო ადგილებზე გავიდნენ და იქიდან შეირჩა ეს გუნდი. აქედან მოხვდა 9 გორელი. 9 გორელის აღსაზრდელით ვიყავით წარმოდგენილები უკრაინაში. Და აღსანიშნავია, რომ 9-დან 7-მა მოიპოვა მედალი, მაგრამ იმ ორსაც ძალიან დიდი შანსი ჰქონდა, რომ მედალი მოეპოვებინა. Ასე რომ სულ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 9-დან 9 მედალს წამოვედებით. Ეს მარცხი იყო იქიდან, რომ ერთ-ერთმა ფეხის ტრავმა მიიღო და გამოეთიშა ასპარეზობას. Მეორემ კიდევ ნახევარფინალური შეხვედრა წააგო, მაგრამ შემდეგ იმ დღესვე ჩატარდა გუნდური შეჯიბრება და გუნდურ შეჯიბრებაში ვინსთანაც წააგო, შემდეგ 10-0 მოუგო.